9 დაკავებული და არცერთი აღიარებითი ჩვენება. ბრალდებულების ნაწილი თიც მერიისკენ იშვეს. დანარჩენები კი ექსპერტიზის დასკვნის გაყალბების ვერსიას გამორიცხავენ და ამბობენ, რომ ეს შეუძლებელია. მათ დროებითი მოთავსების იზოლატორში ადვოკატები შეხვდნენ დაკავებულებს ოფიციალურად, ბრალს დღის ბოლომდე გააცნობენ. ამის შემდეგ კი იურისტები საქმის მასალებს მიიღებენ, რაც მათ მისცემს შესაძლებლობას, რომ მედიასთან უფრო დეტალურად ისაუბრონ. კონკრეტულად რაში ადანაშაულებენ 9 დაკავებულს. ნიკა საჯაია ცდილობს ვითარებაში გარკვევას. ნიკა, რა არის ამ დროისთვის შენთვის ცნობილი? სამსახურეობრივი სიყალბე, გულგრილობა, დოკუმენტაციის გაყალბება, ეს არის ის ძირითადი ბრალდებები, რომელიც 9 ბრალდებულზე ნაწილდება და გამოძიება საუბრობს, რომ არ ყოფილიყო ამ ყველაფრის უგულველყოფა, ტრაგიკული შემთხვევა არ დადგებოდა. თუმცა ამ დროისთვის არცერთი ბრალდებული არ აღიარებს ბრალს. ფაქტობრივად ყველა ბრალდებულს ყავს უფლებადამცველი, გარდა ორი შემდუღებლისა, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, მათ არც კერძო ადვოკატი ყავთ ამ დროისთვის აყვანილი და წარდგენილი მუხლებიდან გამომდინარე არ ეკუთვნით სახაზინო ადვოკატის გამოყოფა. შესაბამისად შემდუღებლების პოზიცია ჩვენთვის არის უცნობი. რაც შეეხება ადვოკატებს, ისინი დილიდან ხვდებიან მათი დაცვის ქვეშ მყოფებს. რამდენიმე წუთის წინ წინასწარი მოთავსების იზოლატორი დატოვა გრინ სერვის პლუსის ადვოკატმა, რომელიც ასევე ისწავს ამავე კომპანიის დირექტორის უფლებებსაც და ამბობს, რომ დაკავებული სამი თანამშრომლიდან, მათ შორის არც ლაშა ფურცხვანიძე, არ აღიარებს დანაშაულებრივ ქმედებას და განმარტავს, რომ ყველაფერი კანონის სრული დაცვით ჰქონდა კომპანიას ჩატარებული. ჩვენ დავინტერესდით მართლაც შესაბამისი საექსპერტო დასკვნის გარეშე მიაწოდეს თუ არა გარკვეული დოკუმენტაცია თბილისის მერიას, თუმცა ადვოკატი საუბრობს, რომ ამ ეტაპზე ის საქმის მასალებს არ იცნობს და ამ კონკრეტულის შეფასება მას როგორც იურისტს გაუჭირდება, თუმცა აქვე დაზდენს იმასაც, რომ ყველა დოკუმენტაციას კომპანია კანონის სრული სიზუსტით იცავდა. ასევე დაწესებულება დატოვა თბილისის მერიის გარემოს დაცვის სამსახურის უფროსის მოადგილის ადვოკატმაც, რომელიც ამბობს, რომ არც მისი დაცვის ქვეშ მყოფი არ აღიარებს ჩადენილ ბრალეულ ქმედებას, მისთვისაც ოფიციალურად ბრალი ამ დრომდე არ წარუდგენიათ და აანონსებს, რომ სწორედ სასამართლო პროცესზე ისაუბრებს ის სხვა დამატებით დეტალებთან მიმართებით. ჩვენ ხელთ არსებული ინფორმაციით ისინი არ ეთანხმებიან არანაირ ბრალდებას, მიჩნევენ, რომ არ ჩაუდენიათ არავითარი დანაშაული, თავს არ მიჩნევენ დანაშაულად არაფერში. ამ ეტაპზე მათ უკვე ორ მამათგან სამართალდამცავ უწევს ნებაყოფლობით მისცა ჩვენება. პირველივე დღეს, როგორც კი დაიბარეს, ნებაყოფლობით გამოცხადდნენ სამართალდამცავ უწევებში, ნებაყოფლობით მიაწოდეს ყოველგვარი ინფორმაცია, რასაც ფლობდნენ და გააჩნდათ მოცემულ სამუშაოებს. მათ შორის ლაშა ფურცხვანიძე იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც გამოიკითხა, ნებაყოფლობით მიაწოდა ყოველგვარი ინფორმაცია. ბატონი ლაშა და ორი პირი მიიჩნევენ, რომ ყველა მოქმედება განხორციელებულია კანონის სრული დაცვით, მათ დაკისრებული ვალდებულებები არ დაურღვევიათ, შესაბამისად არ დაურღვევიათ კანონი. ჩვენ ვითანამშრომლობთ გამოძიებასთან, საჭიროების შემთხვევაში ადვოკატებიც ვართ აღჭურვილი კანონის მიერ უფლებამოსილებით მოვიპოვოთ ცალკეული მტკიცებულებები. ამ ეტაპზე გვექნება ესეთი პოზიცია, რომ დუმილის უფლებას გამოიყენებს, ვინაიდან საქმე არის ძალიან დიდი და მოცულობითი. ძალიან ბევრი მიმართულება, როგორც შენებლობა, ასევე უსაფრთხოება ექსპლუატაციაში მიღება სხვადასხვა. გავეცნობთ საქმის მასალებს, რომლებიც გადმოგვეცემა დღეს ან ხვალ, მაშინაცაც ქნეობრალდება. გავაკეთებ დეტალურ ანალიზს და ანუ ამის მიხედვით ჩამოყალიბდება შემდეგ პოზიციაც. ამ ეტაპზე შეთანხმებული ვართ, რომ დუმილის უფლებას გამოიყენებს. თავად გიორგის რა თქმა უნდა მიაჩნდა, რომ ის გადაწყვეტილებას იღებდა სწორად არსებული წესების დაცვით. დანარჩენი უკვე ახალ საქმის მასალებს და ამის მიხედვით 9 ბრალდებულიდან ერთ-ერთი უკვე იყენებს დუმილის უფლებას. ეს არის სწორედ საქალაქო სამსახურის წარმომადგენელი, გარემოს დაცვის დეპარტამენტის უფროსის ყოფილი მოადგილე, თუმცა მისი ადვოკატის დილინდელი პოზიციაც გვახსოვს, რომ ის ალბათ უკვე დუმილის უფლებას დაარღვევს უშუალოდ სასამართლო პროცესზე. რაც შეეხება გამოძიებას, გრძელდება. წინასწარი დაკავების იზოლატორის ტერიტორია დატოვეს უკვე იურისტებმა, მათთვის ჯერჯერობით უცნობია, როდის მოხდება ბრალის ოფიციალური გაცნობა. ნაწილი არ გამორიცხავს, რომ ეს მოხდეს დღეს საღამოს, ხოლო ნაწილი ფიქრობს, რომ შესაძლოა უკვე გამომძიებლებმა ბრალი ოფიციალურად ბრალდებულებს წაუყენოს ხვალდილი და ამის შემდგომ უკვე ჩაინიშნება აღკვეთი ღონისძიება, რომელზეც იმსჯელებს თბილისის საქალაქო სასამართლო.